Hey guys, what's up? რა ხართ, რა შევით? დღეს მინდა გადავიღო ერთ-ერთი თამაში, რომელმაც მირჩია გამომწერმა კიდევ ნახევარი წლის წინ. სკრინი გადავუღე კომენტარს, ჩავაგდე პაპკაში, მერე დამავიწყდა და აი ეხლა გამახსენდა. Sorry. თამაშს ქვია Among the Sleep. ძალიან გავს თამაშს ბავშვი ყვითლებში. აჰა. დავიწყეთ. სად ვარო? მაი ისე არ თქვათ, რომ ისევ დაბოლილი ვარ. ვერ ხვდები რა ხდება. სად ვარ და? Привет, сладенькая. Ты уже გამარჯობა ტკბილო, უკვე დალიე? ოპ, უპს. ფრთხილად იყავი. შეიძლება გატყდეს. უკვე მივხვდი. Это займет всего минуту. ეს ერთი წამი დამჭირდება. დედა შეამოწმებს ტორტთან ყველაფერი კარგად არის თუ არა. მოდი შევხედოთ. ჰოპა! ბურთი. დედიკო მამიტანე. Прекрасно. აჰა, მშვენიერი არისო. О, ты посмотри на себя. Ты შეხედავ შენ თავს. ძალიან საყვარელი ხარ შენს პიჟამაში. მე მადლობა. დედიკო. რას сладкая. რას ჭამ ჩემ ტორტს? გილოცავ დაბადების დღეს ტკბილო. დღეს ორი წლის გახდი ვაიმე, დიდი ვარ უკვე, დიდი გოგო ვარ. Кажется, я знаю малышку, которая хочет тортик. მგონი ვიცი ერთი პატარა, რომელსაც უნდა ტორტი. ამ მე დააკითხავ. Смотри, он въезжает в туннель. შეხედე, ტუნელში შედის ვაიმე. ვიღაც გვიკაკუნებს. რაღაც არ მოეწონა. Я скоро вернусь. მე მალე დავბრუნდები. კაი? ვინ მოვიდა რო? ვინ მოვიდა? Что ты здесь რა ხდება? რა ჩაგვიდა დედამ ამ ტორტში? იქ რაღაც ხმები იყო, აქ რას აკეთებო? კაცის ხმა არის? არა. რა მოხდაო? მამაჩვენია? Милая. თუ კური რა Смотри, что я нашла. ნახე რა ვიპოვე. Что же это может быть? ვიღაც გაქურდე? И посмотрим. კურიერი გაქურდა. წამო ზემოთ და შევხედოთო. კაი დედიკა. О, ух ты! Много же ты съела. ხო, ვიცი. ბევრი შეჭამეო. ერთი კოვზი შევჭამე მხოლოდ, იცი? ვაიმე ფიონას როგორ გავს შრეკი და ხო, მართლა. რას მკოცნი, უკვე დიდი ვარ. ოპა, რა რა? Krillbite Studio თუ რაღაც ეგეთი. ვაუ. ვაუ, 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 ვაუ! მაიცა, ეს ჩრდილი რა არის? დედა, უკან გამოიხადა უკან რაღაც შავი ჩრდილი მოდის. აი, Among the Sleep. ჰა, მაგარი დასაწყისია, მომწონს. მე შოკივით მიგყავა თუ რა არის? სად მივდივართ? სად მივყავართ? Вот мы и пришли. აი, ჩვენც მოვედით. Давай посмотрим, что მოდი შევხედოთ რა არის შიგნით. новая игрушка? შეიძლება ახალი სათამაშოა. აა, მაი დააკეთ. დროზე. მიდი, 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 გააღე, აბა რა არის? <gasps> დათვია. ჰეი! Так, сладкая, ვიღაც გვირეკავს. маленькой и поиграй немного сама. Мамочка скоро вернется. ვიღაც წყნარად იყავიო და ითამაშეო შენ თვითონ, დედა მალე დაბრუნდება. ვიღაც ურეკავს და კაი, აქ რო ჩამსვი, გონია აქედან ვერ გამოვალ. გონია დებილი ვარ და ვერ <gasps> What the hell? რა ხდება იმ ყუთში? რაღაც მოძრაობს შიგნით. სენსი თვი ძალიან არის მე. რა მაგარი გადასვლა იყო მაგ მენიუში, ძალიან მაგარია. სენსიტივი სად არის რომ გავთიშო ცოტა, ჩავწიო. ნუ, მგონი უკეთესი გახდა. აგურები გვაქვს. ჰოპა! ვერ ვისვრი. აბა. რისი ხმებია, ვიღაც იცინის. ის ჯამბაზი გამოხტა იმ ყუთიდან, ხო? უეჭველი. აბა, ძვერი. დედას გონია, რომ ორი წლის თუ არ დებილი ვარ, ესე იგი. ეხლა ვნახოთ აქედან ჩამოვხდები თუ არა, ხო, ფრთხილად. რაღაც ხმები ისმის. რა, საიდან არის? ვერ მივხვდი. ოპა. აბა. ვა, შეხედეთ, აძრომაც შემიძლია. რა დევს აბა ამ ყუთში? მაიტეთ მაჩვენეთ. ცარიელი ყუთია. ეს რა არის? ოპა. საყვარლობა, ვაიმე, გამიტანა. გამიტანა და მაგარია, შეგიძლია რაღაცები ჩავრთოთ აქ. დავათ. ვსიო, ნახევარი კრუგი დაარტყი, ეგაა და ეგ. რა საყვარელი ვარ, როგორ დავდივარ შეხედეთ. ანუ ძალიან გავს მართლა თამაშს ბავშვი ყვითლებში, მაგრამ ძიძის ნაცვლად ბავშვის ადგილზე ვთამაშობთ. მაგარია. ოპა, ბურთი გვაქვს. ბოულინგი შეგვიძლია ვითამაშოთ. ჰოპ! ცოტა გავმაზე. მაიცა, მუღამი მაქვს რა, უნდა ვისროლო. აი იქიდან ესე. ჰოპა! ისროლე ტო. აი ხო ისროლე ესე. ხო და ეგრე. ჩემი ბოულინგის სქილები იცით. ხო? ო არა. ვხედავ. აქ ზის. ობა, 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 ფრთხილად. ჰეი, მიპოვე. აჰა. ჩემი სახელია ტედი. სასიამოვნოა შენი გაცნობა. და შენ რა ქვია? მარსელინი მქვია. მარსელინის არხი. გამოიწერე. კიდე არ მესაუბრეები, ხო? ყრუ ხარ? მოდი ვითამაშოთ. ახ, Придумал. I guess. მოbrunდი და თვალები დახუჭე. ვარდისფერ სპილოს დავმალავო. კაი? კაი აზრია თუ არა, არ ვიცი. Вот, можешь искать. აი, შეგიძლია იპოვო. რა საყვარელია. ცოცხალი რატოა? ერთი კითხვა მაქვს. ე ფრთხილად, ფრთხილად ბიჭო. ნუ Холодней. უფრო ცივა. ნუ დავსდევთ. Ну, всё еще холодно. ძალიან ცივა. მაინც რა დამალე? Теплее. უფრო თბილაო. სად ჩემ ფეხებში დამალე? Холодней. <gasps> დედა! გული გამისკდა, მე თვითონ დავარდი? ნუ დამსდევ რა, გეხვეწები. Ну, всё еще холодно. კიდევ ცივაო. მაცალე ერთი ვიპოვე. Холодно. ცივაო. Холодней. აა, ვარდები, პროსტა რო დავბივარ. Теплее. უფრო თბილაო, სადღაც აქ დამალა შენ. Тепло, тепло. თბილა, თბილაო. ნუ დამსდევ. სად დამალე ება? Тепло. აჰა, ვიპოვე. Тепло, тепло. თბილა, თბილი, თბილია. Ты აჰა. нашла его. შენ იპოვე. ვიცი. შეგიძლია ცოტა უკან რა დისტანციაზე დავიჭიროთ. Вау! Музыкальная шкатулка. მუსიკალური, ის, რაღაც ყუთი, შკატულკა თუ რაღაც მუშაობსო? ნუ დამსდევ, გეხვეწები რა. Strange-ია ძალიან. ეხლა შევხედოთ. უნდა იმუშაოს წესით. Какая приятная мелодия. რა სასიამოვნო მელოდია არის. ხო. გეხვეწები, ნუ მიყურებ ასე. ცოცხალია რა. აი, ვინ მოგვიტანა ეს საჩუქარი? მამაჩვენმა? ანუ ჩვენი მოკვლა უნდა? Что это? რა არის ეგ? აბა რა არის? წიგნი? წიგნია შვილო, წამიკითხე რამე. საყვარელი. კითხვა იცის. მიდი კიდე რამე წამიკითხე. აი! ძალიან საყვარელის არა. ახლოდან ძალიან სტრენჯულად გამოიყურება. რა გაკვირვებს? მაინც ახლა უფრო გაგაკვირვებ. Как его запустить? ის მუშაობს? როგორ ჩავრთო? მომანდი ეგ საქმე მე. აპ. Круг за кругом, круг за кругом. Эй, посади меня к себе на спину. Я тебе кое-что покажу. უკან მხრებზე დამსვიო, რაღაცას გიჩვენებო. კაი აზრია, როგორ ფიქრობთ? აი ამ სახეს რო უყურებთ, კაი აზრია? Oh, hell no! არც მე მგონია. კაი, წამოდი. გჭირდება რაღაც ბნელი ადგილი. მაგალითად, შენი შკაფი. აჰა, სად უნდა რომ შემიყვანოს ჩემს შკაფში? კაი, გამოვწიოთ. აბა. ვახ, ჩემი. რატო არა არაფერი? Нужна полная темнота. Закрой дверь до конца. სრული სიბნელე გვჭირდება, დაკეტე კარები ბოლომდეო. Нужна полная კარგად იყავით მეგობრებო. დავკეტე. დედა. Чудесно. То, что нужно. მშვენიერია. ზუსტად ეგ გვჭირდებოდა. Надеюсь, тут нет чудовищ. იმედია აქ მონსტრები არ არიან. მეც იმედი მაქვს. შენც მაგივრად აქ მონსტრი არავინ არაა. შენ გეშინდება? უბრალოდ ჩამეხუტეო, შეიძლება უფრო გაგიმარტივდება. ანათებ? ის რა არის? დედა? რისი ხმა არის? რისი ხმა არის? ჯანდაბა, სად ამ ხელა შკაფი საიდან გვაქვს? მე არ მომწონსო, ფრთხილად უნდა ვიყოთო. დედა, არც მე არ მომწონს ისი. რა ხდება მანდ? საიდან გვაქვს? ეს ჩემი ტანსაცმელი არ არის. ნათურა არ არის და ანათებს რანაირად ერთი. ეს ჩემი ბარახლო არ არის რა. <gasps> რისი ხმა არის? რისი ხმა არის? რაღაც ხმები მესმის? Кто слышала? ეს გესმის? აა? კი. Кажется, что-то приближается. რაღაც მოდისო, რაღაც გვიახლოვდება. ოპა. Вот ты დედა где. ჩვენია. Что ты делаешь в шкафу? აი სად ხარ? რას აკეთებ შკაფში? Играешь со своим новым другом. აა, თამაშობ Привет, შენს ახალ медвежонок. Приятно მეგობართან? познакомиться. Как поживаешь? როგორ ხარო, დათვო? Не нужно прятаться от мамочки. არ გინდაო ჩემგან Надеюсь, тебе დამალვა. понравился твой день рождения, Мила. იმედია მოგეწონა შენი დაბადების А не то დღე, мамочка очень საყვარელო. загрустит, если это не так. თორე ძალიან А теперь пора თორე в кроватку. ბიჭო, ძალიან სწრაფად გადადის ეგ ტექსტი რა. ეხლა თუ დაიძინებ, ხვალ შეგიძლია უფრო ადრე ადგე. და შეგიძლია ითამაშო შენს ახალ მეგობართან მთელი დღე. ტკბილი ცილი. ო, ეხლა ჩამეძინება. და დღე არ იყო? დაგვაბოლა თუ როგორ? ეგ მუსიკა გვაყოლდა და ო ვაიმე, ხამით ვიღვიძებ. ისევ დედა არის? თუ რა ხდება? ჰაი დათო, ჩვენთან ერთად სძინავს. რაღაც ხმა მესმის. ვიღაცის <gasps> სად მიდიხარ ბიჭო? სად მიდიხარ? ვის მიყავხარ? ლევიტაცია დედა გავიდა ეს პატარა დემონური თოჯინა. <gasps> ჩვენ სადღა მივდივართ, კაცო? რეპს ვაკეთებთ? რა ხდება? <gasps> ვახ, ჩემი! ცოცხალი ვარ ვაფშე. ჰაი. ვიღაც არის? დედა? კრიპია ძალიან, მინდა გითხრათ. აბა, გაგვიღეთ. კარი არ იღება. იქნებ ეს უნდა მივადგა. კაი, მიდი აზვერი ახტიშვილო. აბა, ოპა. კარიც გავაღეთ და ძალიან რაღაც კრიპობა არის. რისი ხმა არის? ვაიმე, სულ ამას რატომ ეჭირება? რა არის? აა! შიგნით არის მგონი. <gasps> ბიჭო, რაღაც წყლის ხმა იყო. აქედანაა? <gasps> მადლობა. რაღაც კარგად არ არის. უნდა ვიპოვოთ დედაშენი. Тут не так. Нам надо ბიჭო, ლამის მოკლა. მამუ. ბიჭო, ცოცხალი არის. ზემოთ დავისვი მხრებზე სველი თოჯინა. დედაშენი უნდა ვიპოვოთო. კაი, წავედით აბა. დედა, რას ავგავარ? კრიპ. კრიპობაა ძალიან. რა ხდება? რა ხდება? გაწიე კარი. ძალიან სიბნელეა. ვერაფერს ვერ ვხედავ. ალბათ დაბლა უნდა ჩავიდე, სხვა გამოსავალი არ გვაქვს. ორი წლის ბავშვი ვარ უკვე. პატარა არ ვარ. ჩუმათო. Very quiet. We can't let it find us. ჩუმად უნდა ჩავიდეთო, არ უნდა გვიპოვოსო. უცებ ინგლისურად რო დაიწყო საუბარი, <laughs> მაგარი პრიკოლია. დედა, რა არის? სად ვარ? It's her. Hey. აი, აქ არის. გესმისო? დედას იძახის, აქ არის სადღაც? სად? ტელევიზორს უყურებს? დედა, რა ხდება? დედიკო, აქ არ! რა ხდება? წვიმა? კაი, ავდგე? შემიძლია ავდგე თუ არა? არა, ესე უფრო დაცულად ვგრძნობ თავს. <gasps> დედა! რა მოხდა, რაღაც დავარდა? აა, კაი, ეს დახურე უკან, კაცო, დახურე. დედა, გული მისკდება უკვე. ვინ არის აქ? ვინ არის აქ? ვიღაცა რაღაცას ტეხავს. ოპა. რაღაც ნახატი ავიღე. ვინ რას ტეხავს? მაცივარში შემიძლია შევხედო. რა გინევთ აქ? სადაა ჩემი საჭმელი? <gasps> მგონი მე გამოვცემ ამ ხმებს. აქ უნდა ავძვრე რამენაირად. მაგალითად გავაღებ ამას. ჰეჰეჰეჰე. არა, ზემოთ ვერ ვძვრები. რამე გასასვლელი უნდა ვიპოვოთ, რომ ზემოთ ავძვრეთ. ესე ხო არა? აძვერი აბა. იმედი ეგ არ დაიკეტება. ეხლა ამას გამოვწევ. ვერ აძვრები. კაი, მაინც აბა ცოტა დაბლა. აი ეს. ოპა, ნახე, ორი წლის ბაღანა, რა ჭკვიანი ვარ. რისი ხმა არის? ვიღაც აქ დაბოდიალობს და გაწით. ბანკ. მიდი, მიდი. ოპა, ოპა, ნახე. ჭკუიანი ვარტო. დედა რაღაც მონსტრი არის მგონი. კიდე ნახატი, დედა და ჩვენ. გული მიცემს მაგრად. ჰა მანდ ვიღაც არის უეჭველი. ვერავის ვერ ვხედავ ჯერ. სათამაშო ავიღოთ. ავიღოთ სათამაშო თუ რამეა თავში ჩავარტყავ. ვინ ხარ? დედა! რა ხდება? როგორ კიდე თავში? რას მაშინებ? რისი ათვლა დაიწყო? უნდათ რომ შემოვიდე ამ ოთახში. დედა, დედექო, აქ ხარ. ობა ძალიან ბნელა. რა მხელა სახლია? ეხლა ამას ავიღებ. ჩუსტი. კაი, არ მინდა ეგ ჩუსტი. გაღეთ კარი. კაი, კარი. რა ხდება? ესეთი მუსიკა არის. მანდ ხო არაა, დედა? აა, ეხლა აქედან უნდა ავიდე რამენაირად ეს გამოვწიოთ. მე დეშვილო აძვერი. ოპ, აჰა, მივხვდი, მივხვდი. ბიჭო, რა ძლიერი ვარ. უკვე ბავშვობიდან ვიყავი დაკაჩავებული, ხო? <gasps> გავაღე კარი. აბა. მგონი ვიპოვეთ დედის ოთახი. ბიჭო, დემონებითაა სავსე თუ მე ვარ პროსტო ეგეთი ბავშვი, რომ რაღაცებს ვიგონებ. არ შემიძლია ავიდე. ოპა. ავედი, მაგრამ უეჭველი დედა, არ მინდა ამის შემოწმება, იცით? არ მინდა ამის შემოწმება, არ მინდა. კაი, კაი, შევხედავ. შევხედავ. დედა? Ее тут нет, а? აქ არ არისო. აა! უეჭველი საპირფარე შოშია. ტანსაცმელი გდია. მესმის მაგის ხმა. ეს რეები არის, ასე ჭუჭყიანი ხარ ქალო? თუ დემონი არის? იქიდან მოსიარული სახლი რო არის? იქიდან დემონი ესეც კვალს ტოვებდა შავს. უკან აქ გამოვედი, მაიცა. გარეთ ხო არა? არა, გარეთ არ შეგვიძლია გავიდეთ. დედა, აი არ გაინტერესებს, რომ აქ ყველგან აი ესეთი დაულაგებელი ოთახი გაქვს რა. ნახევარზე მეტი მე გავაკეთე. სად ხარ დედა? გეძებ. ამდენი ხანია გეძებ და გეძებ! რა არის? ეგ რა ჩემი ფეხები იყო? საიდან გამოხტა? დედა სად არის? ვერ გავიგე. თუ მე ვარ დემონი, ან ვერ ხვდები. ან ის არის დემონი, ან მე. დედა. რაღაც ოთახი ვიპოვე. ეს რა პორტალი? პორტალი ვიპოვე. ტიტუ რა სად ვარ? რა მოგვცა ნეტა ასეთი? აა, შეიძლება მაგის ის არის? მოგონებები? აა, ეგ ის კულონი, რომელიც ქონდა ჩამოკიდებული კისერზე. ტაბი გვაქვს, აა, ინვენტარი გვაქვს. შეხედ. იცით რას ვფიქრობ? ხო იცით, ბავშვებს ეხლა იმდენად აქვთ განვითარებული ეს წარმოდგენა, რომ პროსტო რაღაცები გვეჩვენება. ოპა! ყველაფერი კარგად არის? სხვადასხვა ენაზე რატო საუბრობს ვერ გავიგე. Internationally არის. Что это за место? ო, რა ადგილია ეს? შემითხარი, ჯოჯოხეთში რომ მომიყვანე აქ. ხო, ის მიყურე ვითომ არ იცი. კაი, წავედით აბა. მომიყვანა სადღაც ჯანდაბაში. პროსტო შეხედეთ, რაღაც ჯოჯოხეთში ვარ. სულ შენი ბრალია. ხო მიყურე ეს ვითომ არ იცი არაფერი. Домик? სახლი? Что он тут делает? რას აკეთებს აქ? ჩემი მოკვლა გინდა ხო? ამიტომ არა. ვითომ არაფერი არ იცის. მომიყვანა სადღაც ვიჩთან. გაკეთილია? Если ты мне поможешь, თუ დამეხმარები, изнутри. მაშინ შევძლებ გავაღო შიგნიდან. მოდი აქ. მოდი საყვარელი. საყვარელია. გაგვანადგურებს ერთ დღესაც. მასე ხო? მიდი შეძვერი. გამიღე კარი შიგნიდან. მიდი, მიდი. მადლობები. О, только посмотри на ო, это. უბრალოდ შეხედე ამას. ხო, ხლამითაა სავსე. მერე საყვარლობა, კაი ვაიბია. მოусმინე. Вот опять. აი ისევ. Кажется, звук доносится из-за этой двери. მგონი ხმა მოდის ამ კარიდან. Должен быть способ ее открыть. უნდა იყოს რამე შესაძლებლობა, რომ Эти გავაღოთ. штуки словно как-то соединены. ეს რაღაცეები თითქოს ერთმანეთთანაა დაკავშირებული. <laughs> საძვრები. და მე ჩაგკეტავ. მიდი, მიდი. Тут нужен какой-то ключ. შეიძლება რაღაც გასაღებია საჭირო. Мы можем что-нибудь использовать? მაინც შეგვიძლია რაღაცა გამოვიყენოთ, მაინც ერთი ვნახოთ. კუბიკ-რუბიკები გვაქვს. აქ. შიგნით შეგტენი, და ნასოსივით ესე წახვალ იქ. გაიგე? კაი აზრია. კიდე ნახატი. რაღაც ეტყობა რაღაც აი რაღაც არსებას ვხატავდი შავს და ეს დედაჩვენია? <laughs> Maybe, რადგან დიდი თავი აქვს მაგასაც. <laughs> შეიძლება აქ რაღაცებს ვიპოვით. აა, შეიძლება შიგნით უნდა ჩავაგდო ესენი. არა? კაი. შენ რო ჩაგაგდო შიგნით, კიდე ნახატი. ეს ვინაა? <laughs> Potato. არ ვიცი და ყველაფერს გავაღებ აქ, რომ ვნახო. მიკროტალღური ღუმელი. გააღე. ოპა. აუ, ეხლა უნდა მოვწვა რა ხდება აქ ვაფშე. ეს რო ჩავაგდო შიგნით. აჰა. ზოგი ციფრებით არის და ზოგი ასოებით. აქ რო ჩავაგდო რა? აა, თუ მარტო ციფრებით გვჭირდება. არა, ესენი არ იდება. აქ რო ჩავაგდო. ბიჭო, პაცკასკები მომეცი რო დგახარ აქ, შტერივით. ვერაფერს ვერ მივხვდი. შიგნით უნდა ჩავაგდო რაღაცა. მაგრამ რა? ამის გარდა არაფერი არ იდება. კივში რო ჩავაგდო ეს ყველა ყუთი. იქნებ მაშინ რაღაც გაიღება, არა? მითხარი რა უნდა გავაკეთო? და მას სხვა რა გვაქვს? აა, მაინცა, ჩვენ ხო გვაქვს მედალიონი. აბა? ეს რო ჩავდო? ეს უნდა ჩაგვედო. მე კიდე დებილივით ის კუბიკები დამქონდა. შენც არ გინდა ჩაძვრე შიგნით? ბარემ ჩაგკეტავ და ჩაგწვავ აქ. მიდი, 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 დაატრი. დაატრიალე. მიდი, მიდი. ო, ოპ. ამუშავდა. გაიწიე ჯობია. შეხედეო. Buttons. ღილაკები. მაიცა ბიჭო დავაჭერ. Что случилось? რა მოხდა? Почему она не открылась? რატო არ იღება? კიდე ერთი ბათნი. Maybe we have to press both at the same შეიძლება time. გვჭირდება ორივენი უნდა ერთდროულად დავაჭიროთ. აი ასე. რუსულ ინგლისურად რო საუბრობს მაგარი ღადაობა. Заклинанием открыла дверь. აა შეიძლება ახალი მოგონებები გაიღო. შეიძლება найдем больше თუ воспоминаний, ვიპოვით უფრო მეტ мы найдем მოგონებებს, მაშინ დედას ვიპოვით. Похоже, нам нужно еще три. მგონი გვჭირდება კიდე სამი. მგონი ყველაფერი იცი. პროსტა არ მეუბნები. წავიდეთ. არა, მეთქი გასაღებია. ინვენტარში როგორ ავიღო? არ მოდის? კაი, მე თვითონ წავალ. აბა ჰე, აბა ჰე, აბა. დავიმახსოვრეთ, ო, სადღაც ჩავდივართ. ოპა. სად მოვხდით? დათვე მეუბნება? სადაა თვითონ? ისევ ეგ კუბიკები. სად ვართ მართლა? ჯუნგლებში ამოვყავით თავი. დედის მოგონებები არა მგონია რომ ჯუნგლებში იწყება. რაღაც მექანიზმები არის აქ ყველგან. აბა რა ხდება? აჰა. დავიწყეთ მოძრაობა. ძალიან ლამაზი თამაშია, მინდა გითხრათ. ო, აი მანდ. Кажется, по ту сторону мостика другое воспоминание. მგონი ხიდის მეორე მხარეს კიდე მოგონებაა. უეჭველი მძინავს ეხლა. შეგვიძლია თუ არა რამენაირად ავიდეთ კოშკზე. კატაპულტით? ეს უნდა გამოვიყენო? აქ უნდა ჩავსვა. უნდა ვიპოვოთ კიდე ბუები. ეს ხო აქ არიდო? აჰა. ორი ცალი გვაქვს. ველო არ წავა? აი მე ისე ვარ, სულ ვარდება რა ყოველ წამს. ადექი შვილ. ადექი მამაკაცურად. აჰა, კიდე ერთი ვიპოვე. ო! რას ქვია, ვინ დამკეტა? მეღადავებიან? ვიღაცამ ჩამკეტა აქ, ამ სიბნელეში. დედა დამერხა. ხერხი? რა არის? <laughs> ეხლა გაგჭრით. Осторожно. ფრთხილათო. რატო? რატო დაბნელდა? კიდე სამი? მეღადავებით სადღა უნდა იყოს. აა ადექი. ვარდება და ვარდება, დავიღალე რა. აქედან ვერ გავძვრები შიგნით. თხუნელასავით. აა, კი აქაა გასასვლელი. ვერ დავინახე. რა ხდება? ოპა, ოპა. აქ ჩუმად უნდა ვიარო თუ როგორ? ანუ არ ვიცი. აჰა. აუ, ეს როგორ უნდა ავწიო? დედა, მიშველე. აქ არ უნდა დავჯდე. არ გაიღება? აჰ, რა ძლიერი ვარ, პროსტა ნახეთ რა, რა კაცი ვარ და გააღე რაღაცა. ოჰ, კიდე ნახატი. რისი ნახატია? ვერ გაიწიე ბორბალო. კაროჩე ვერ დავინახე ნახატი, მაგრამ ბუ ავიღე. აა, შემიძლია გავწიო. აჰა, რა ჭკვიანი ვარ. ვაიმე, ისევ გულის ცემა დამეწყო თამაში, რა თქმა უნდა. მე არ მეშინია, სულაც არა. სადა ვარ? ვაი, აუ, დაიწყო ლაბირინთი. სად ჯანდაბაში ვარ? სად შემიყვანეს? დავიკარგე, მგონი. სამ ხეში დავიკარგე. სადაა გასასვლელი? აუ, მართლა ვერაფერს ვერ ვხდები, ლაბირინთში ვარ პროსტა. ტედი სად არის? ერთი გამინათოს აქ გზა. აგე, ნახატი. ნახატი რა ჩემ ფეხებად მჭირდება. ანუ ამ ნახატით დავიმახსოვრე თამაში, მაგრამ რისთვის აქ რო გავჩნდე რა თვინდა? პროსტა სამახსოვროდ იყო, აი დასამახსოვრებელი ადგილი იყო. ვერ ვიპოვე სხვა. დამბნელა სადღაც ოპა. ესეთი ხმა გამოსცა. ჯანდაბა, სად ჯანდაბაში ვარ? <gasps> და გული გამისკდა. რო ვარდება მაგის გამო მისკდება გული. ოპა, რაღაც კარი დაკეტილია, მე ერთი ბუ მაქვს მარტო. ანუ რისი მოგონა? ეს ჩვენი მოგონებებია თუ რა არის? ალბათ ჩვენი მოგონებებია, რადგან პატარა რაღაც პარკი არის, ცოტათი შეცვლილი, გატეხილი და რამე. ანუ ვარდები რა, ტვინი გაღუნე. რაღაც ვიპოვე. რა არის? სათამაშო? Potato, ხო? ცოტა მოსაბეზრებელია, მინდა გითხრათ. აუ, ძალიან დავიღალე რომ ვარდება ყოველ წამს. ჩატენე ეგ ერთი ბუ, ორი დარჩა კიდე. ო, მშვენიერია ისე მან უნდა დავბრუნდე. ვაი, მე ეს როგორ გავს თვალებს, გაბრაზებულ თვალებს. ეს მგონი ბავშვის imagination-ი არის. წარმოდგენა. აბა აქ შემიძლია ავზვრე, შეიძლება აქ იქნება რა. ვისრიალო, იეი! ბუ სადაა? აა, ბუ. ოპა, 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 დაიწყო კიდე რაღაც დაბრბოლებები აქ. აი ეს ყველაფერი დაიწყო იმის შემდეგ, რაც დედამ ტორტი შეგვაჭამა. ფეხის კვალი. მანამდე არ იყო ეგ. აუ, ჩემი ტვინი გაღუნე რა. აჰა, ბოლო დარჩ. წამოდი და ცოტა მალეთ რა. აი იქ რაღაცა ანათებს, შეიძლება მან უნდა მივიდეთ. Maybe, maybe. ოპა, კიდე ნახატი. ცუდად ვხატავ ასე რომ ვერ ხვდები რა არის. კიდე ხერხი. აა, დედა? ეს ხმა გაიგონეთ? ხერხი დამივარდა შენს გამო. ხერხი სადაა? იქნებ მაგით ჩავხერხავ იმ ადგილს, სადაც გასაღებია საჭირო. დავკარგე ხერხი. შეიძლება რაღაც აქ გამოგვრჩა, რადგან ანუ ნახატის, ალბათ გამოგვრჩა, რადგან სადაც ნახატი არის ხოლმე. მანდ არის ის ბუ განათების. ბიჭო, ეს აა, შენ სულ ჩემთან ერთად იყავი ამდენი ხანი, ბიჭო, ეს რა გვაკლია? დაბლა უნდა ჩავხვდე. ოკეი, წადით. <gasps> არაო! We're trapped! We're trapped! ჯანდაბა დაგვერხაო. ჯანდაბა. ო სავარაუდოდ აქ იქნება, რადგან რავია, სხვა არ ვიცი. აქ მეშინია, მედია დედა შენი კარგად არის. აჰა, ხო გითხარით, ვიცოდი რომ აქ იყო ბუ. აა, მეორე მხარეს უნდა კაი, კაი, კაი. კრუქს დავარტყავ. რა კარგ ადგილას არის მიმალული საღვარლობა. რაღაც კრიპი. აა, ეს ადგილი. აა. ასე მარტივი თუ იყო, გეთქვათ. წამო ტედი, რისი ხმარი? შეიძლება ამ ბავშვს აქვს რაღაც ფსიქოლოგიური ტრავმები. ორი წლის ასაკში უკვე. ალბათ იმის გამო, რომ მამამ დატოვა. აჰა, შევავსე. აა, თუ არა აქ. აჰა. ვინ მსუნავს, ბიჭო? რა მოხდება ნეტა რო ავალ სულ ბოლომდე? აძვერი, ვაიმე იმედი აქ არ ტყდება ეს კოშკი. და არ ჩამოვარდებით დაბლა. აი ბუებო. ეს ავიღოთ. აა, სულ დამავიწყდა რომ ხიდის მეორე მხარეს უნდა წავიდე. <laughs> სულ დამავიწყდი ამდენ კეთებაში. აჰა, ეს შემდეგი მოგონება გაიხსნა, ხო? შენ გინდა მოусმინო კიდევ ერთხელ ამ მელოდიას? კაი, კიდევ ერთხელ. აა, მერე უნდა დაიძინო. მიდი დედიკო, იეი! ეს ჩვენი მოგონებებია. კრიპი. აა, ხმის ის არის. ო, ძლივს. ჩვენ უკვე ახლოს ვართ. აა, და ბოლო მოგონება დაგვრჩა? თუ სად ვართ ანუ? ისევ ჯოჯოხეთში აღმოვჩნდით. Мы вернулись. ვაუ, ჩვენ დავბრუნდით. ხო, ჯოჯოხეთში დავბრუნდით. იეი. ალბათ ძალიან ნერვიულობს. მაგრამ ნუ გეშინია. Вместе мы со всем справимся. ერთად ჩვენ ყველაფერს გამომკლავდებით. ხო. შენ ხო არ ჩაგსვა ეხლა? აა, ეს უნდა ჩავდო ეხლა მოგონებას ვდებ გამოდი შიგნით. რაღაცა ხდება. დატრიალე. მედი, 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 მედი. ეხლა გაიხსნება. ასე უფრო კარგად ისმისო. წამოდი, არ უნდა დავკარგო დრო. წამოდი, გაიწიე, წამოდი საყვარელო დემონო. დედის ხმა მესმის მუსიკის. ოპა, სად გავჯდით? სახლში მივედით უკან? არა, რაღაც ჩვენ სახლს არ გავს. რა მოგონებაა ესეთი? კაკუ, კაკუ, ვინ არის სახლში? დედა, სად Что это за место? რა ადგილია Думаю, ეს? лучше не шуметь. ჯობია ჩუმად ვიყოთ. მეც არ ვიცი რა ადგილია, სიმართლე რო გითხრათ. ოპა. სად ვარ? <laughs> სად ვარ? ეკლესია? ეს მფრინავი რაღაცეები კითხვაზე მოგონებებია. შეიძლება გის ქვის უკან იქნება თუ ხის უკან, რა თქვა აღარ მახსოვს. <laughs> აა, პაზლია. პაზლი უნდა ავაწყო. აა, მე ვხვდი, მაინც ეს უნდა გამოვწიო აქ. ბიჭო, ეს რო დავიჭირი. ო, მასე რა კაია რაღაცა მაინც ჩანს. მადლობა ტედი, რაღაცაში მაინც მეხმარები. იქიდან უნდა გადავიდე რამენაირად იქით. აა, შემიძლია გამოვწიო. რა ძლიერი ვარ ჩემი. არ იწევა მეტი? ეხლა მაინც გადავიდე. ახ შვილო, ახტი. რატო ვერ გადადის? როგორ დავარდა ეგ ეხლა მე გადავებით? ამას ვერ ავწევ, შანსი არ არის. შანსი არ არის, შო, წავაგეთ, წავაგეთ დაგვერხა რა. აგე ვიპოვე რაღაც პაზლი. ანუ გაწევა არ მჭირდებოდა ალბათ. მაიტა ჩემი პაზლი აქეთ. მაიტა პაზლი ქალო. რაიო, რაიო. მიდი დაამატე ამაში. აჰა, აი აქ. აჰა, და კიდე ორი გვინდა. აა, და ესენი თავისუფლდება. აჰა. გეთქვათ, მერე წინასწარ. აა, ნუ ვარდები რა, გაღუნათ ტვინი მართლაც. სადღაც აქ არის? <gasps> ვაუ, ვაუ, ვაუ. კიდე იწყება რაღაც ჯანდაბა. კიდე რაღაცები იწყება დედა. არ მთავრდება ეგ თამაში. აუ, გრძელი თამაშია? კი, მაგრამ არ ვიცი. მოდით მე ამაზე დავამთავრებ ამ სერიას თუ მოგეწონებათ ეს თამაში, გადავიღებ მეორე ნაწილს და გავიგებთ რითი დამთავრდება ყველაფერი. ხოლო მე ამას დაგემშვიდობებით, ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.